Zagors ecologiuri catastrofa emukreba ekologebis saganggasho klevebze saubroben mizeze Rusets sakartvelos omis dros zagoris dqeshi gachenili khanzaria. 2008 წლის 15 აგვისტოს გაჩენილმა ცეცხლმა 1500 ჰექტარზე მეტი ტყის მასივი გაანადგურა. ახალი ტყის მასივის გაშენება კი ამ დრომდე არ დაუწყიათ. Rusets sakartvelos omis dros khanzarma zagorshi unikaluri da tsitel tsiknshi shetaneli khischishebi gaanadgura. Mosakhleobis tkmit khanzris shemdega klimati sagrznoblat sheitsvala. Gazet Borjomis redaktoris Valerian Lomitsis ganzkhadebit redaktsiam bunebrivi resursebis saagentos akhali tqis massivis gashenebis tkhovnit ara ertkhel mimarta tumsa ushedegot. Klimati upi agar sheetsaveba im მოთხოვნებს, როგორც ადრე იყო საკურორტო რეგიონისათვის დამახასიათებელი. Ამას მოსახლეობას კარგად გრძნობს. ამიტომ საჭიროა დააჩქარდეს ენერგიების მოწყობა და დაიწყოს, რაც შეიძლება სწრაფად, ტყის აღდგენითი სამუშაოები. 2008 წელს გარემოს დაცვის იმჟამინდელი მინისტრი ირაკლი ხვალაძე აცხადებდა, რომ ზარალი 2 მილიარდ ლარს აღწევდა. 4 წლის განმავლობაში ტყის ხელახალი განაშენიანებისთვის მხოლოდ მცირე სამუშაო შესრულდა. ადგილობრივების თქმით, სანერგე მეურნეობაში მხოლოდ 5000-მდე ხედა ერგო. გადამწვარ ტყეში კი წმენდითი სამუშაოების არ დაწყებულა. ზემოთ ღელეში ეს დამწვარი ხეები იყრება უკვე ბუნებრივად, ძირები ფისვი აღარ აქვს, იმას რომ მოჭიდება კონდეს. და წვიმების დროს ჩაიკეტება ხოლმე არხები წარმოქმნის ბუნებრივ აუზებს რაღაცას და როდესაც ჯებირი გადმოინგრევა, უკვე მთლიანად მოაქვს ეს რეში რამი და ნაგავი ტყის ნარჩენები ჩამოაქვს სოფელშიცა და ამასთანავე დაბლა გზასაც ანადგურებს. კავკასიის გარემოს დაცვითი არასამთავრობო ორგანიზაციების ქსელის ტექნიკური მენეჯერის კახა ბახტაძის თქმით, ტყის აღდგენითი სამუშაოები დაუყოვნებლივ უნდა დაიწყოს. თუ ამ პრობლემის მოგვარება არ მოხდება და არ მოხდება მალე, მაშინ შეიძლება დავდგეთ იმ საფრთხის წინაშე, რომ იქ მოსახლეობა უბრალოდ გადასასახლებელი გახდეს, რადგან ეს მოსახლეობა იქნება იმ ბუნებრივი კატასტროფების საფრთხის ქვეშ და ეს კატასტროფა შეიძლება ისეთი მასშტაბის იყოს, რომ მათ მოუწიოთ, ასე ვთქვათ, იმ ეკომიგრანტების რიცხვში ყოფნა, რომლებიც საკმაოდ ბევრია საქართველოში. 2008 წლის ომის დროს წაღვერის ტყეში ხანძარი ერთი თვის განმავლობაში გრძელდებოდა.